როგორც ხედავთ, კანალიზაციის შეკეთება ნელა მიმედის, მაგრამ ეს ძალიან ისე არა, არ მომწონს ამდენად არანაირად და არ მოსახლეობას მოწონს. რა თქმა უნდა, მათაზვით ვიზიარი. მოხდეს დაგრეიდერება კიდევ ერთხელ, როგორ მე მაჟორიტარისაც ხოვრო მერის ყურამდე და კიდევ იმ სამშენო კომპანიის ყურამდე მივიდეს, რომ მოხდეს დაგრეიდერება და ბოლო-ბოლო თხელი ასფალტის ფენა გადაიგოს ამ გზებზე. არის კატასტროფული მდგომარეობა. სიანდება სამარშრუტო ტაქსები, ავტობუსები, ეს ყველაფერი ისე მოსახლეობის კისერზე გადადის და სამი კვირა გადაკეტილია ილიას ქუჩა, ბერდიანსკი ილიას ქუჩის კვეთა. დაიწყეს სამუშაო პროცესი, მიატოვეს, წავიდნენ, არავინ არაფერს არ აკეთებს და ქუჩა არის გადაკეტილი დღემდის, სამი კვირა. აი ბესიკის ქუჩაზე გადათხარეს და თურმე მილი არ ჩაუდვიათ და ისე ამოაფსეს. და ხელახლა გადათხარეს, ტაქსის მძღოლი მელაპარაკებობა, ხელახლა გადათხარეს. მანდ იმას შეუმოწმებია რაფერ, რაღაც აპარატია თურმე, რომ მილი არ დეს. რისთვის გადათხარეს, რა საკეთებენ? ზედამხედველობის სამსახური არ არსებობს ამ ქალაქში. ხო, საშინელება რა. მართლა ვიღაცამ ამაზე დააწესოს კონტროლი ხალხო, როგორ შეიძლება? სულ გადათხრის ქუჩას 8 წელია ადამიანები უყურებენ და ასეთი დისკომფორტი არასდროს არ ყოფილა ამ ქალაქში. სამი კვირა ილიას ქუჩა არის გადაკეტილი. ბერდიანსკი ილიას ქუჩის კვეთ. დაიწყეს სამუშაო პროცესი, მიატოვეს, გადავიდნენ ბესიკის ქუჩაზე. ბესიკის ქუჩა ამოავსეს, მილიარდ ჩაუდვიათ ისე. ისე ამოთხარეს, ეხლა ჩადეს მილი? Ну რა არის ეს ბავშობა, ხო არ არის მართლა? ამ ხელა პროექტი, საუკუნის პროექტია რა. საუკუნის პროექტი. გასაგებია, აკადემია. ახლა სამსონ არ დამიწყოს ზაპრების მოყოლა, ძალიან გთხოვ რა. არა, ხო არის. დადეჯა. გასაგებია. კანალიზაციას ლაპარაკობ, შენ ხარ სხვაგანაც ლაპარაკობ რა. დაეჯა. თუ ყველაფერზე შენ უკვე ფასს. არა, არა, ხათო, აზრის გამოხატვის უბრალოდ. არა, არა, ვერთო შენო ვინა ეს ეს ვინა ეს. აი, გიცხადე და გამში, დაფარე. არა, დაეჯა. არა, ხარახა მართალი, არა ხარახა. მე ძალიან აზრის გამო აზრის გამოთქვა უნდა ამ საკითხზე დაგვიწყოთ. ფეგია პასუხობს, ხათო. აი, დაწნა, აი, დაწნა. ადამიანი რა თქვი ახლა? სასწაული რა თქვი ახლა? რა
ამიტომ პასუხი არა მოდის სწორი პასუხი იყო ია აი რა თქმა უნდა მოდი არა დიბადება ამ პასუხი როგორ გა ყველა მერის ნაცვლად საგრებულოს თავმჯდომარის ნაცვლად ყველა